სერქან ბეი. ბატონო სერქან, ვიფიქრებ. გადი ერდენ, გადი. მიდი, წადი. წადი მეთქი. ტელეფონი ხო, აიღე და წადი. ნუ მიყურებ. კარგი, კარგი. დამშვიდდი, ნუ იცინი. მართლა შეასრულე. გაჩუმდი. მიდი გავაგრძელოთ. მართლა დავინახე. Gerçekten. კარგი, გააგრძელე. კარგი. დამშვიდდი, არც ისე საშიშია. გააგრძელე. მე მინდა ბევრი ფანჯარა გქონდეს, რომ ყველა მხრიდან ღია იყოს. უკან კი სათავსო გავაკეთოთ, სადაც კომპიუტერებს დავდგამთ. Yaparız, bilgisayarları koyarız. კარგია, შემდეგ? ბავშვობაში საშინაო დავალებას İşte yapardım. ბაღში ვაკეთებდი სანამ დეიდა მუშაობდა. Çalışma masası. პატარა ხისგან მაგიდა გავაკეთე. Çok saçma. ძალიან სისულელე იყო, მაგრამ Her çocuğun ვოცნებობდი, რომ ყველა ბავშვს წაწერი მაგიდა ქონოდა. საერთოდ არაა სისულელე. შენი საქმე ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვებისთვის. ამიტომ ვფიქრობ, რომ ორი დიდი სკამი უნდა გავაკეთოთ, რადგან yapamayız. ყველა მოსწავლეს ვერ გავუკეთებთ მერხს. Yapalım. ყველა მოსწავლის სახელი დავწეროთ isimlerini. და ისინიც თავს გამორჩეულად იგრძნობენ. კარგი იდეაა. Peki წიგნები სად იდება? Kaç kereçler nerede olacak? მაღლა გავაკეთოთ ორი-სამი თარა. ან შეიძლება კარადაც. Raflar belki მანდ წიგნებს დავალაგებთ. თუ მისი თხოვნა შერცხვებათ, შეიძლება თვითონ აიღონ. Hem istemeye de ხომ çekinirler ხვდები? istedikleri უფრო მარტივი იქნება. ეს ყველაფერი საიდან იცი? ვიცი. ხო, მართალია. მართლაც რომ ნე. რა? მართლაც რომ შესანიშნავი ადამიანი ხარ. ხელშეკრულების დარღვევას აგრძელებ. იცი, ხელშეკრულებაში არაა პუნქტი, რომელიც მიგრძელავს საკუთარი აზრი გამოვხატო. ამიტომ თუ გინდა შეგიძლია შეცვალო. მეგონა დანარჩენ შენ შეავსებდი. Evet. კი, მაგრამ ძალიან ლამაზი ხარ. Çizim. და ნახაზები? İşine gelmedi. ვფიქრობ, არ შეგიძლია. რა? ჯობს ჩემს მაგიდასთან ვიმუშაო. რომ იცოდე გავიგე. ძალიან მტყინს რომ მიდიხარ მილო. Yani ama თუ ასე უცებ წასვლა iş yerinden გაგიჭირდება. yerlere gidersen başka yerde iş და ახალი სამსახურის პოვნაც. Yani dostça söyleyeyim. მართლა მეგობრულად გეუბნები. მეგობრულად გეტყვი მეც. უკვე ვიპოვე სამსახური. Burada. აქ ენგინის ასისტენტი ვიქნები. Başlayacağım. მართლა? მართლა. გილოცავ. Teşekkür მადლობა. კიდევ ხშირად შევხვდებით. შეხვედრამდე. შეხვედრამდე. გემრიელად მიერთვით. დეიდა. ბაღში ხარ? Bahçedeysen bekler misin? დამელოდე მოვალ და ვისაუბროთ. მეც მინდოდა შენი ნახვა, მაგრამ ახალი შეკვეთა მივიღე ფურშეტზე და ფიფის ველოდები. იქ მივდივართ. იქ შევხვდეთ. Gelecek benimle. Orada buluşacağız onunla da. კარგი. მაშინ გავხსნი მაღაზიას. სახლში შევხვდებით. Evde görüşürüz. კარგი საყვარელო კოცნი. Öpüyorum çok. ალო. კადირ იუსუფს ველაპარაკები. Merhaba. გამარჯობა, მე ესრა ვარ. კომპანიას ვეძებთ კომპლექსის ასაშენებლად. სასწრაფოდ მინდა თქვენთან შეხვედრა. სტამბოლში ხართ? კარგით. მაშინ შევხვდეთ. მისამართს გამოგიგზავნით. ედა. რატომ თქვი რომ ესრა ქვია? მიზეზი მაქვს. ეფე. გისმენ? შეიძლება ცოტა ადრე გავიდე. მნიშვნელოვანი საქმე მაქვს. კი, მაგრამ მინდოდა რაღაცები მომეყოლა ახალ კლიენტზე. იქნებ ხვალ ვილაპარაკოთ. მართლა ძალიან მნიშვნელოვანია. კარგი. მადლობა გაგებისთვის. არაფერს, შეხვედრამდე. ბატონო სერქან, ეს სტრესი მომკლავს. მაგრამ ისეთი რაღაც მოხდა, რომ უნდა მოგიყვეთ. ედა ელაპარაკებოდა ვიღაცა კაცს, სახელად კადირს. რაღაცა მშენებლობაზე ელაპარაკებოდა, რაღაცები მოიგონა. ახლა კი მასთან შესახვედრად მიდის. სად? არ ვიცი. ქალბატონო ედა. ქალბატონო ედა, ხმები დადის, რომ თქვენი და სერქანი დაშორდით. მან გიღალატათ? რა სიტყვით? ედა. ედა. მეგობარო, გადაიღე და საკმარისია. მიდი, სერქან, წადი. სერქან, წადი, მოშორდი ამათ. მეგობრებო, წადით, არაა საჭირო გადაღება. დაიშალეთ, გთხოვთ, წადით. მიდი, საკმარისია. რა მოხდა? პაპარაცები დახვდნენ გარეთ და გონება დაკარგე. Bu meseleye bir çözüm bulmamız lazım. ედა მომისმინე, ეს საკითხი უნდა მოვაგვაროთ. შენ უნდა მოვაგვარო. შეიძლება უარესიც მომختارიყო თავი რომ დაგერტყა. ხო, მოვაგვარებ. Halledeceğim. კარგად ხარ? რამე ხომ არ გინდა? კარგად ვარ, ოღონდ თავი მტკივა. მადლობა. Sağ ol. ექიმთან წაგიყვან. არა. ექიმი არ მჭირდება. ჩვენ მაღაზიაში უნდა წავიდეთ, სასწრაფოა. Çok acil. Taşeron მშენებელს ხვდები? შენ რა იცი? Biliyorsun ya. გავიგე. Eğer onunla buluşacaksan. თუ მას ხვდები, მეც უნდა გამოყვე. არა, ეს ჩემი საქმეა. ეს ჩვენი საქმეა, ედა. ამ კაცმა ჩვენი ცხოვრება დაანგრია. მასთან მარტო არ დაგტოვებ. Bırakmam. ჩემ თავს მივხედავ, სერქან. ედა, ნება მომეცი შენ გვერდით ვიყო. როცა საჭირო იყო სულ ჩემთან იყავი, ახლა მინდა მეც შენ გვერდით ვიყო. Senin için orada olayım. Of Fifi. ფიფი, აქ მარტო ვერ გავუმკლავდები. Hayatta halledemem. ფიფი, სად ხარ? Neredesin? ფიფი? აიფერ. აიფერ, რას აკეთებ? ეს კლუბია. მაგრამ ამ ადგილს ფონდისთვისაც იყენებენ. უფრო სწორად, დედაჩემი, მე აქ ხშირად არ ვარ, რადგან ჩემი სტილი არ მოსწონს. შენი ვინ? ყოველ დღე შენზე სიახლეს ვიგებ. სიურპრიზები არ მთავრდება. მომისმინე. დარწმუნებული ხარ, რომ მარდინული კერძების გასინჯვა უნდათ, იქნებ წავიდეთ. Bana bırak ben halledeceğim gel. Yıldızlı Bahçe. ვარსკვლავური ბაღი? დიახ, გამარჯობა. გამარჯობა, მე ფიგენი ვარ, ქალბატონი აიფერის მენეჯერი. Figen sen değil. ეს შენ ხარ ფიგენ? მას შემდეგ არ მინახი ხარ, რაც პატარა იყავი. დედაჩემი აქ არის? ახლა ხანს წავიდა საყვარელო. ქალბატონო აიფენ, ფიფი. ქალბატონო აიდან, აქ რას აკეთებთ? მე ფონდში ვმუშაობ. და თქვენ რას აკეთებთ აქ? ფურშეტის შეკვეთისთვის ვარ. ფურშეტი? ეს თქვენ ხართ ვარსკვლავური ბაღი? დიახ. ერთმანეთს იცნობთ? დიახ, ქალბატონი აიფერი ედას დეიდა. დიახ, ედას დეიდა ვარ. აიდან, ძვირფასო. ვფიქრებდი, რომ შენიანებს ეხმარები, მაგრამ კარგია, რომ მხოლოდ სახელით ავარჩიეთ. ნათესავები? რა ნათესაობაზე ამბობთ? რაღაცას მეუბნება, მაგრამ არაფერი მესმის. არ მინდოდა ამის თქმა, მაგრამ თავს ვერ შევიკავებ. Söylemeyeyim diyorum. ჩემი კერძები ძალიან გემრიელია. Benim yemek ვფიქრობ, არავის დახმარება არ დამჭირდება. Torpile de ihtiyacım yok. თვითონ გავართმევ თავს. ქალბატონო აიფერ, რა თქმა უნდა, ძალიან გემრიელი კერძები გაქვთ, მაგრამ თქვენ პატარა კომპანია გაქვთ, ჩვენ კი დიდი ორგანიზაცია. Organizasyonumuz olduğu için. Bırak Aydan. ასადე აიდან. მოდი ვუთხრათ რა გვჭირდება და ქალბატონი თვითონ გადაწყვეტს. შესანიშნავია, გადაწყვეტილებას მე მივიღებ. შიგნით შევიდეთ. აი, პირითიც, მოდი საყვარელო. Canım. გამარჯობა. დედა შენია? Aa, teyze. მე დეიდა შენისთვის მოვამზადე. Annenle. Aa, oradan მოეწონა და უთხრა. Şimdi anladım. Hem teyzesi დიახ, დედა წავს და დეიდაც. ნუ დავიბნევით. მოდით შევიდეთ. artık. მე დავრეკავ და მოვალ. აქეთ. დიახ, გთხოვთ. გისმენ. გამარჯობა ჯერენ, როგორ ხარ? ამისთვის დამირეკე. არა, რა თქმა უნდა. ფონდში ქალბატონი აიფერი და ფიფი ვნახე. დაგირეკე, მაინტერესებდა შენს თუ მოხვიდოდი. არა, სამუშაო მაქვს. ჯერენ, ბოლოს ბევრი სისულელე გელაპარაკე. იქნებ შევხვდეთ და დავილაპარაკოთ. Konuşsak mı? ყველაფერი პირისპირ უნდა მითხრა, რაც ტელეფონში მითხარი ფერით. მადლობა, საჭირო არაა, დროებით. მამა სამსახურში დააწინაურეს. Yazdık için. იმდენად ბედნიერები იყვნენ, რომ ეს საზაფხულო სახლი იყიდეს. იპოთექით იყიდეს. Yazlığı aldılar. ძალიან უყვარდა მისი ცოლი და შვილი. ჩვენ ორივე. იცი, დამპირდა, რომ სამოგზაუროდ წავიდოდით, როცა 18-ის გავხდებოდი. ის ორი სახელი, რომელიც ბატონ ალფთექინს დაუსახელეთ, İki isim var ya. ჩემი ოჯახი იყო. ჩემი ოჯახი იყო, გესმით? ორი სახელი, ორი ადამიანი, რომელიც თქვენ მოკალეთ. მხოლოდ ერთი სურვილი მაქვს. იმედია, სინდისი არასდროს მოგასვენებთ და ვერასდროს იქნებით ბედნიერი. Tek bir dileğim var. ვერასოდეს იპოვით ბედნიერებას. Bir kere bile yüzünüz ვერასოდეს. Bir kere bile. ქალბატონო აიდა, Tamam. საკმარისია, არ გააგრძელო. კარგად ხარ? İyiyim. კარგად ვარ. İyiyim ben. კარგად. İyi geldi. Sağ ol. და მადლობა რომ აქ იყავი. ედა, კარგად ხარ? მიპასუხე. კარგი. თუ ასეა, მაშინ წავიდეთ. Artık. სერქან. პაპარაცებს მიხედე. არ მინდა ამაზე ფიქრე. არც იფიქრო. აი, ფერ წავიდეთ. Lütfen gidelim. რატომ წავიდეთ? ჯერ არაფერი gaგვირკვევია. Olmadan etmeden kalk gidelim kalk gidelim. Allah Allah. Bu dernek აი, kadınlar üzülecek. ამ ფონდის ქალები გულს გატკენენ. Lütfen gidelim. გთხოვ, წავიდეთ. Bu kadınlar ეს ქალები მე ვერ შემაშინებენ. მე აიფერ ილდიზი ვარ. ვერავინ შემაშინებს. წავედით. Evet. Bu კარგი, ხვალისთვის აპარატურა და განათება ვიშოვეთ. ve ekibi ჯგუფი ხვალ მოვა. მადლობა საყვარელო. მოდი და ჯექი. მალე გავიდეთ ერთად. Evet, az önce დეტალებზე ჯერ არ გვისაუბრია. და რისი შეკვეთა გნებავთ? vardı. ჩვენ გვინდა, რომ ტკბილეული ინტერნეტით გავყიდოთ. სიმბოლურ ფასად. 3 მილიონ ლირად. კარგი ფასია. Altın parçacıklar katıyor. შიგნით ოქროს ვამატებთ? Hayır, şu არა, ამ შემთხვევაში ტკბილეული სიმბოლურია. ტკბილეულს საჩუქრად გავგზავნით სპონსორობის სანაცვლოდ. შესანიშნავია. და რა რაოდენობით ტკბილეულზე გვაქვს საუბარი? Kaç tane kekten bahsediyoruz? 600 ცალი. 600? დიახ. Altı. ქალბატონო აიფერ, როგორც ჩანს, ამას ვერ გავუმკლავდებით. იქნებ ჯობს, რომ სხვა კომპანია მოვიძიოთ. მაშინ მოგიწვევთ, როცა 5-8 ადამიანი შევიკრიბებით. 3-5 kişilik toplantılara mı çağırsak? Ay sizin მცირე მასშტაბებზე მუშაობთ. ძალიან სამწუხაროა. Hanımın dünürü deyince Hayır. არა, ასე არა. მას შესანიშნავი სამზარეულო აქვს და ძლიერი გუნდი წავს. მგონი შეძლებს momzadებას. Herhalde yapılır yani. პრობლემა არ იქნება. Yaparsınız. Biz ancak ძალალთ მოვემზადებით. ბედნიერი დღე. მეც უნდა წავიდე. Aydancığım. აიდან, ძვირფასო, ისევ არ ხართ ნათესავები. Baksana haber. სიახლეებს შეხედე. Ay. Şey ya Ferit, ფერიდ, şimdi sen ეს რა გააკეთე? ვერ მოვასწრებ. O kadar ამდენის yetiştiremem. გამოცხობას ვერ მოვასწრებ. უნდა უთხრა, თორემ შევრცხვები. ქალბატონო აიფერ, გთხოვთ დამშვიდით, არ ვიტყვი იმას, რისი გაკეთებაც არ შემეძლია. კავშირები მაქვს, დიდი სამზარეულო დაჯგუფიც მყავს, ამიტომაც ვთქვი, რომ ყველაფერი გამოგვივა. O yüzden hallolur არ bir იდართოთ. şekilde panik olmayın. Niye რატომ გვეხმარები? Çünkü birinin başına ძალიან მაბრაზებს, როცა ვინმეს ეუბნებიან, რომ არაფერი გამოუვათ. ძალიან დიდი მადლობა. არაფრის. მოდი წავიდეთ და გზაში ვისაუბრებთ. Çıkmış mı? სიახლეები გავრცელდა. დიდი სკანდალია. ვის უნდა გაეკეთებინა? სელი. შეგვიძლია მოვაგვაროთ. Gidecek misin? მეგობრებო, დამშვიდდით. Olur musunuz? ყველამ ვიცით, რომ მე და სერქანი დაშორდნენ. რა მოხდება თუ სამყარო გაიგებს ამას? ძალიან კარგად იცი, როგორი დამოკიდებულება აქვს სერქანს მის პირად ცხოვრებასთან. თმა ყალყზე უდგება, როცა ჟურნალისტებს ახსენებთ. თან ედამ გონება დაკარგა, გაგიჟდება. კიდევ კარგი აღარაფერი დაწერეს. იქნებ ვთხოვოთ, რომ წაშალონ. მეგობრებო, თუ უნდა რომ მასზე არ დაწერონ, ჯობს პირად ცხოვრებას გაუფრთხილდეს. Ya büyücü ჩვენ ვერაფერს შევცვლით, მაგრამ იქნებ რამე სისტემა არსებობდეს. იქნებ ადვოკატს დავურეკოთ. Çiğnemeyelim o saatten sonra. Endişeleneceğiz. ბატონო ენგინ. არის რამდენიმე დეტალი. გავიკითხე. ბატონო ენგინ, მე და ლეილა დავინიშნეთ. გილოცავთ, ვერ შევამჩნიეთ. გეუბნებოდი ისეთი თხელი ბეჭედი იყიდე, ხალხი ვერ შეამჩნევს მეთქი. დღეს ბატონმა სერქანმა დამიძახა. იცით, ბოდიში მომიხადა, რომ ვერ მამჩნევდა. თავიდან მეგონა, რომ მაწინაურებდა, მაგრამ მივხვდი, რომ მემშვიდობებოდა. იმიტომ რომ ჩემ ადგილას მილო აიყვანეთ. არა, ერდენ. მე და ლეილას ძალიან გვიყვარს ერთმანეთი. დიახ, ძალიან გვიყვარს. თუ გამაგდებთ, რა იქნება? ხომ იცი რა რთულია ცხოვრება? რთულია. თუ გამაგდებთ, ფულის გარეშე დავრჩები. დარჩება. შემდეგ რა იქნება? ლეილა მიმატოვებს. ნამდვილად მივატოვებ. არა, ერდენ, არასწორად გაიგე, სამსახურიდან არ გამიგდიხარ. უბრალოდ მილოც ავიყვანე, კიდევ ერთი ასისტენტი მეყოლება. რატომ მე არ ყოფნით? დიახ. საერთოდ არ მუშაობ ერდენ. უბრალოდ ისე дადიხარ. Neyse şu მიდი, ჯობს ადვოკატს დავურეკოთ, დაველაპარაკოთ. Gerisini bana bırak Serkan'ı ben hallederim. მე მივხედავ საქმეს, სერქანსაც დაველაპარაკები. ქალბატონო აიდან. მადლობა. სივა. იქნებ სახლში შეხვიდეთ. სახლში რა უნდა ვაკეთო? სახლში არავინაა. არც სერქანი, არც ალპთეკინი. მაგრამ მე ხომ ვარ. მოდით ჭადრაკი ვითამაშოთ. არა, ყოველთვის გიგებ. არა, სპეციალურად გაგეებინებთ. რეალურად, მაგრად ვთამაშობ. Aa. დიახ. არა. არა, შემეშვი. Sen beni bırak. წადი ალპთეკინი შეამოწმე სასტუმროში. კითხე როგორ არის. Yolunda mı? დავურეკე, მითხრა რომ ყველაფერი ქონდა და მისვლა არ იყო საჭირო. ალბათ მოწყენილია. იქნებ შორიდან მაინც შეხედო. იქნებ რამე უთხრა. კარგი. მაგრამ თქვენ სახლში შემოდით, არ გაიყინოთ. რა? სელინ. სელინ, რაც შეიძლება სწრაფად უნდა მოაშორონ ეს სიახლეები. რა სიახლეები? ის შემთხვევა, რაც დილას მოხდა ოფისთან. გამოაქვეყნეს. ხელი რატომ არ შეუშალე? სერქან, შენი პირადი ცხოვრება არ შედის ჩემ სამსახურში. ამაში ვერანაირ კავშირს ვერ ვხედავ კომპანიასთან. გასაგებია. იმედია სამსახურზე არ აისახება ის პრობლემები, რაც პირადად გვაქვს. სერქან სტატია ჟურნალშია. ერთს თუ წავაშლევინებთ, სხვა 10 დაიწერება ყალბი გვერდებიდან. ვერაფრით დაგეხმარები. კარგი. კარგი. დეიდა. დეიდა. ფიფი, ნორმალურად. კოვზი ასე. Koyacaksın. როგორ ვერ ხვდები? Bunda bir şey yok. Tersinden oldu. რა ხდება? გისმენ. დეიდა, სად ხარ? ედა, ვმუშაობ. ფირით მომისი სასტუმროს სამზარეულო დაგვითმა. სხვა შემთხვევაში ამ შეკვეთას ვერ გავუმკლავდებოდით. აქ ყველაფერი ისეთი კარგი და კომფორტულია. ყველაფრის გაკეთება შევძლებ აქ. Neler yaparım burada? ყველაფერს მოვასწრებ. გასაგებია. ძალიან კარგი. როდის დაბრუნდები? Ne zaman geleceksin? როდის მოხვალ? სიმართლე გითხრა, არ ვიცი, ალბათ გვიან მოვალ და ადრე წავალ. Yarın sabah da erken çıkacağım. Eda. ედა, Ya ben o ისეთი ბედნიერი ვარ. რაღაც ახალს ჩავეჭიდე და მგონი ვუმკლავდები. Altından da kalkıyorum sanki. რა თქმა უნდა, გავუმკლავდები, დეიდა. Sen შენ ყველაფერს შეძლებ. kalkarsın. ჩემო ძვირფასო. რაზე გინდოდა დალაპარაკება? Konuşacaktın benimle. ისეთი არაფერია. Ya sen gelince konuşuruz. მოიცდის. Tamam. კარგი, მოდი ასე ვქნათ. როცა ცოტა დამშვიდდები, სადმე დავსხდეთ და დავილაპარაკოთ. Oturalım, sohbet edelim, Kargi? dertleşelim. Ne dersin? კარგი, დეიდა. Tamam კარგი. halacığım, tamam. მედი საქმეს მიხედე. Sizi öpüyorum. ფიფიც მომიკითხე. Tamam. კარგი, აუცილებლად. Tamam, hoşça kal. მოკითხვა Selam გადმოგცე. sana. შემომხედე. ცოცხლად, ცოცხლად. გააკეთე, მიდი. ფიფი, რამდენი ფქვილი დაგიმატებია? Ne kadar un koydun buna? გისმენ. შენზე ვფიქრობდი. კარგად ხარ? ახლა შეთანხმების 59 პუნქტს არღვევ. არ გაქვს უფლება სამსახურის გარდა რამე მკითხო. Peki. კარგი, მაშინ საქმეზე გადავალ. Konuya geçiyorum. სირიუსი ახალ სახლს ჯერაც ვერ შეეგუა და სულ გარეთ ყოფნა უნდა. მაშინ დილით გაისეირნეთ. კარგი იქნებოდა ეს სირიუსისთვის რომ გეთქვა. ნერვიულობ შენზე და მეც, როგორც შენი კოლეგა, ვღელავ. Merak ediyorum. სერიოზულად. დიახ. Yani şimdi yarın eğer ხვალ თუ არ მოხვალ სამსახურში, მაშინ მანქანის ნახაზებს ვერ დაასრულებ. Yarıda kalmış olacak. უკვე დავასრულე და გამოგეგზავნე. Mail de attım. Harika. შესანიშნავია. მაშინ სირიუსთან ერთად გაისეირნე. შენ რომ არ იყო დიდი სიამოვნებით. Eda ედ და კოლეგები ერთმანეთზე ზრუნავენ. Birbirlerini merak edebilir. შენ არ შეგიძლია. შეთანხმება ასეთია. მომისმინე. Bugün yaşadık. იმის გამო რაც დღეს გადაიტანე, შენზე ძალიან ვღელავ. მაინტერესებს როგორ ხარ, რა ხდება შენ თავს. კარგად ვარ. İyiyim ben. და არანაირი პრობლემა არ მაქვს. კარგი. წავედით. წამოდი. Gel. წამა. Gel bizi yürü. დავისეირნოთ. Gel. მიდიხარ? ხო, მივდივარ. ღონისძიებაა ფონდში. ყველა მივდივართ. გამახსენდა კლიენტს რომელზეც გიყვებოდი, შენი გაცნობა უნდა. რატომ? Neden? ძალიან დიდი პროექტი აქვთ და უნდათ რომ გიცნობდნენ. კარგი. Peki. დეტალებს მოგვიანებით მოგიყვები. კარგი. Eda? ედა? საღამოს ფონდში მოხვალ? მალე წამოვალ. შესანიშნავია. ეფე? წამოვალ. კარგია. როგორც კი კლიენტი ჩამოვა სტამბოლში, გაგაცნობ. წინააღმდეგი ხომ არ ხარ? არა, არ ვარ. კარგია. ყველა წავიდა, არ წამოხვალ? Gelmiyor musun? ედა, იტალიაზე მაქვს საქმეები მოსაგვარებელი, საკმაოდ ბევრი საქმეა. შემდეგ წამოვალ. ავალ ვიმუშავებ. Efe ben ძალიან საწყენია, რომ შენი საქმეები იტალიაში ცუდად მიდის. არა უშავს. ყველაფერი მოგვარდება. Ben halledeceğim her şeyi. Sana kolay gelsin. ბედნიერი დღე, შეხვედრამდე. შეხვედრამდე. Hayır. არა, ეს ცუდი აზრია. Tamam halledince arayın. კარგი, გამაგებინეთ, როცა მორჩებით. კარგი. Sen hala კიდევ არ წასულ ხარ? Hayır. არა. Şimdi gideceğim. ახლა მივდივარ. შენ? Sen? მეც. Gideceğim. ტაქსს გამოვიძახებ. Geleceğim. მანქანით არ ხარ? არა. მაშინ ერთად წავიდეთ. İş ისმინე, შემომთავაზე რომ კოლეგები ვიყოთ. თუ პასუხს არ აგებ შენ სიტყვებზე. Elini mi tuttu? ვიღაცას ხელი ჩაკიდა? ერთად წავიდნენ? რა, ოთხ რა ქალბატონ აიფირს. ფიფი, შენ სტანსაცმელს ვერ შევაგუე. როცა მიახლოვდები, მგონია რომ სხვა მოდის. მოდი, გადასაფარებელი შევცვალოთ, არც ისე ლამაზია. მოდი. Şu örtüleri değiştirelim çok çirkin. სისულელეს ნუ ამბობ ჟერან. Ceren. Sakın არ გაიმეორო. söyleme. იცოდე მაიძულებ 2 საათი ვეძებო. Sen bir იცი რას განვიცდი, რამდენიმე დღეა. ჯერენ, გამარჯობა. როგორ მოგწონს? Ayfer abla her აიფერ, ყველაფერი იდეალურია. ძალიან კარგი. ნერვიულობ. Şunun ne işi var? ეს აქ რას აკეთებს? Selamlar. გამარჯობა, მოგესალმებით. როგორ ხარ ჯერენ? თითქოს მოვკვდი და ახლიდან დავიბადე. ზომბივით ვარ. Yani. ახლოს არ მოხვიდე, თორემ მოკლავ. წადე. მიდი. კარგი, ბედნიერი დღე. მადლობა ფერით. Sen. Kızın peşinde. რატომ უყურებ თუ მოbrunდება დაგინახავს? რა ვქნა? გეფიცებით პატარები ვითხართ. კექსებზე ვლაპარაკობდით. Kekler ყველაფერი ძალიან ლამაზია. çok güzel gözüküyor. რამის ჩასწორება გინდა? Derslerim birikti. Çalışmam lazım. სასწავლი დამიგროვდა, უნდა მივხედო. Benimle konuşmak იქნებ იმიტომ, რომ ჩემთან ლაპარაკი არ გინდა. რატომაც არა? İstersen თუ გინდა დაგეხმარები. არა, მადლობა. Hallederim. მარტო მოვაკვირებ. კარგი. თუმცა არ მინდა რომ იმ ოთახში იყო, როცა ბავშვებისთვის სიტყვით გამოვალ. რატომ? დავიბნევი. როგორც გინდა. İstersen. სიმართლე მითხარი. ცდილობ შეიცვალო თუ მატყუებ? Rol mü yapıyorsun? მაგალითად, ყველა საქმე მიატოვე და დედასთან ერთად ფონდს ეხმარები. ერდინს ბოდიში მოუხადე. არავისთვის არ გიყვირია. Kimseye bağ. რა ვიფიქრო? ნელ-ნელა მიხვდები ედა, რომ შენთვის ყველაფერს გავაკეთებ. დილიდან სად დადიხარ სეიფი? ყველგან გეძებ. გადავწყვიტე, კაბებზე მიმექცია ყურადღება. Dedim ben. რა გჭირს? არაფერი. დღეს ცოტა ამაღელვებელი დღეა, ძალიან ენერგიული ვარ. İyiyim, çok enerjiyim. რაღაც უცნაურად იქცევი. ალფთექინთან იყავი? არა, ვერ მოვასწარი, მაგრამ არ ინერვიულოთ, მახსოვს, Gideceğim მახსოვს. aklımdan. Tamam. კარგი. ეს კაბები ცნობილ დიზაინერებს ეკუთვნით. დღეს საღამოს მას აუქციონზე წარვადგენთ. ყველა ძალიან ძვირფასია. რამე რომ დაემართოს გავგიჟდები. არ ინერვიულოთ, ყველაფერს მივხედავ. ძალიან ლამაზია. შესანიშნავია. Harika. Ay. Ay აიდენ, ძალიან მწუხარ. Çok üzüldüm. Ya. ინფორმაცია გავრცელდა ედაზე და სერქანზე. რატომ არ მითხარი რომ დაშორდნენ? Diye. იქნებ იმიტომ რომ ამ ამბავს ყველას მოდებდი. Dedikodu yapman etkili olmuş olabilir mi Nesrin'ciğim? ძალიან გავბრაზდი. როგორ შემიძლია ამბები გავავრცელო? ამბები არა, ჭორები. მაგალითად, რადგან გულწრფელად ვსაუბრობთ, ვკითხავ. შენ კანდიდატურას წარადგენ ფონდის ხელმძღვანელის პოზიციაზე. არ ვიცი. როგორ? Yani. როგორ შემიძლია ის გითხრა, რაც არ ვიცი? ხომ ასეა სეიფი? სეიფი, შენ განდობ. Emanet sende yukarı çık. ფრთხილად ზემოთ აიტანე. თქვენი ნებართვით. დეიდა. დეიდასთან მივალ. Tamam. დეიდა. ძალიან მომენატრე საყვარელო. როგორ ხარ? კარგად, მე ძალიან მომენატრა. როგორც გავიგე, დიდი პოტენციალი გაქვს და 600 კექსი მოგიმზადებია. ხო, დიდი პοτენციალია. სტაფილოს კექსები სადაა? არ დევს? Havuçlu nerede? Tarçınlı havuç. არ არის? Yok mu? Aa, hemen getiriyorum. Hemen. ახლავე მოვიტან. Getiriyorum. არ ინერვიულო. არ იდარდო. არ ვშორდებით და არც ქალბატონ აიდანს ვუშვებთ ახლოს, რომ რამე არ უთხრას. საღამოს უთხარი. Konuşursun artık. მადლობა გოგოებო, მაგრამ O değil ki. იქნებ აქ ყოფნა არ მაინდომოს, როცა სიმართლეს გაიგებს. Yani Aydan Hanım bile görmek იქნებ istemeyecek. ქალბატონი აიდანი შეიძულოს. Ya. საიდან მოვიდა ამდენი პრობლემა? ყველაფერი მზადაა? ყველაფერი მზადაა. შეხედე, განათებაც დააყენეს. Kandırmayı koyduk. Her şey hazır gibi. ყველაფერი მზადაა. Bekliyoruz. პოდიუმი, მანეკენები, ყველაფერი ადგილზეა. Renkli hayatlar. ზუსტად, ძალიან კარგია. Bizim var ya çimen- ჩვენ ჯობს ეს საქმე ვაკეთოთ, ყველაფერი ისეთი ლამაზია. İşler yapacaksın. Mis gibi hayat. ძალიან. სერქან, ეს ადამიანი სულელი იყო და მე გვიან გავიგე. შეიძლება ასე ითქვას. Öyle olabilir. არ არის კარგი ასე ლაპარაკი, Ayıp ეფე. amca. Efe? Selam. გამარჯობა. Pırıl'cığım, პერილ. benim de küçük მეც მინდა ცოტა თანხა გავიღო. მადლობას გიხდით ყველაფრისთვის. Sizin მთელი ეს დრო თქვენთან ერთად შესანიშნავი იყო. ამისთვის დიდი მადლობა. Hepinize. ეს რას ნიშნავს? იტალიაში ვბრუნდები. სამუდამოდ. სამუდამოდ. Peki o კომპანიის აქციები? ne olacak? აქციები მე მექნება, თანამშრომლობას გავაგრძელებთ, მაგრამ ჩემი საქმეებით პარტნიორი დაკავდება. Artık საიდუმლო პარტნიორი. Ha, evet, o საინტერესოა, როდის გავიცნობთ მას? საიდუმლო არაფერია ამაში. Gizli olmadığı için მალე გაიცნობ. tanıyacaksın merak ცოტა მოითმინე. Sabret yeter. იმედია. პერი, წავიდეთ, ვნახოთ რა ხდება. შეხვედრამდე. შეხვედრამდე. დროებით. კარგად გამოიყურავით. დიდი მადლობა. მე და არ შეყოვნდე, მალე სიტყვით გამოსვლაა. Çekeceksin. დეიდა, კარგი, გასაგებია. ჯერ არაფერი მithქვამს. საღამოს დაველაპარაკები. იმედია ყველაფერი კარგად ჩაივლის. შენ როგორც გინდა. ედა, შენი მხარდაჭერის იმედი მაქვს. Eda ben senden bir destek rica edeceğim. რაზე ლაპარაკობთ? ამ ყველაფერს ორგანიზება მე გავუწიე და Nesrin ნესრინმა. Başka. კონკურენტები ვართ ფონდის ხელმძღვანელის პოზიციაზე, ამიტომ Desteğine ihtiyacım. ამიტომაც ვამბობ, რომ შენი იმედი მაქვს. რა თქმა უნდა, მხარს დაგიჭერთ. სულ ცოტათი. რამდენად ცოტათი. Zamanı gelince söylerim. გეტყვი, როცა დრო მოვა. Görüşürüz. შეხვედრამდე. შეხვედრამდე. გამარჯობა. ახლა ედა ილდიზი გამოვა სიტყვით და მოგვიყვება როგორ სწავლობენ წარმატებული მოსწავლეები უფასოდ. Paylaşacak. ის 2500 მოსწავლეს შეხვდება ონლაინ. Görüşecek. Eda'cığım. ედა ძვირფასო. გამარჯობა. არ ვიცი ასეთი წარმატებული მოსწავლეები რითი უნდა გაგაოცოთ, მაგრამ ვიცი რა რთულია დილით ადრე თბილი ლოგინიდან ადგომა და სკოლაში წასვლა. Okula gitmek ne kadar yorucu çok iyi biliyorum. თუმცა, როცა დამოუკიდებლად ცხოვრებას დაიწყებთ, ამას აუცილებლად დააფასებთ. Emin olun. დარწმუნებული იყავით, ნუ შეგეშინდებათ შეცდომების. შეცდომებზე ვსწავლობთ. Bizi daha iyi ისინი გვაქცევენ ჩამოყალიბებულ ადამიანებად. ძალიან კარგია ფიქრი, მაგრამ გრძნობებსაც უნდა მიენდოთ. Kendinize güvenin. გული უფრო ძლიერია. Kalp her zaman güçlüdür. გულს მიენდეთ. მადლობა. როგორი სიტყვა იყო? აიდან, მოდელები სად არიან? საღამოს მოვლენ, ყველაფერი რიგზეა. მომისმინე საყვარელო. არ მომწონს, რომ ჩემს უკან საქმეებს ხვლართავ. ამ ფონდის მომავალი ხელმძღვანელი ვარ. აქ ხელმძღვანელს ხედავ სეიფი. Sen რა სიტყვი? görüyor musun Seyfi? არა. მხოლოდ ორ კანდიდატურას ვხედავ. Evet. ხო, არ მჯერა. რატომ? Aday mı? კანდიდატურას წამოაყენებ? ჩემი კონკურენტი გახდები? Ay, biraz önce ცოტა ხნის წინ ასე არ ამბობდი. Ay Nesrin. ნესრინ, განა ეს შესაძლებელია? რა კონკურენცია? საუკეთესო გაიმარჯვებს. ყველაფერი ფონდისთვის არ კეთდება? Bugüne kadar ყველაფერი იცვლება ხოლმე. Bundan sonra da ასეა. uğraşayım. Ha? ამ საღამოს შემდეგ განვიხილავთ ყველაფერს. Ay. მიყვარს ყველაფრის განხილვა. როგორც ჩანს, ძალიან დააბნიეთ. Gibi ama. როგორც ჩანს. მოусმინე. რას? Çok güzel. ძალიან ლამაზად გამოვიდა. გილოცავ. შესანიშნავი სიტყვით გამოსვლა იყო. Ne dediğimi pek bilmiyorum ama არ ვიცი რა ვთქვი, მაგრამ მადლობა. როგორ მოგწონს? Hangisi? ატელიე რომელია? ეს, რომელიც მეორე Çok სართულზეა. güzel olmuş. ძალიან ლამაზი გამოვიდა. მართლა? Gezici. ეს მანქანაა, რომელსაც მოსწავლეებს ვაჩუქებთ. Senin მანქანა, რომელიც დახატე. მართალია. ჩემი ნახაზებია.